ეს არის უმნიშვნელოვანესი პროცესი ზოგიერთ მათგანს დღეს უკვე აღარ, მაგრამ ძველად რაღაც ეგონა, რომ რუსთაველის გამზირზე დიდ აქცენტებს ვერ გააკეთებდნენ. უნდა გითხრათ, თქვენ იკითხეთ ახლა საიდან დავიწყეთ და საიდან მოვდივართ და როგორ ვართ დღეს. უნდა აღვნიშნოთ, რომ წელიწად ნახევრის წინ თქვენ ყველას გახსოვთ, რომ ეს თითქმის ასეთივე მოძრაობა გაგვეერთიანებინა ხალხი, პოლიტიკური პიროვნებები, ემიგრანტები, რაც მთავარია, ეს იყო ევროპული პარადიგმით დაწყებული. თქვენც გახსოვთ ეს, რომ ევროპული პარადიგმის ზუსტად წელნახევრის წინ დავიწყეთ პირველი კონფერენცია, მეორე და ზუსტად ჩვენი პრიორიტეტი იყო ემიგრანტობის ჩართულობა ქართული საზოგადოების ცხოვრებაში. აი ესე ნელ-ნელა წამოვიდა, შემდეგ მოხდა ის, რაც